ორმოცი წლის შემდეგ პირველი პერსონალური გამოფენა. იაკობ ნიკოლაძის 150 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ექსპოზიცია ხელოვანის ქანდაკებებს, სკულპტურებს, ჩანახატებსა და დოკუმენტებს აერთიანებს. დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში მისი ნამუშევრების გამოფენის გარდა ნიკოლაძის წიგნის პრეზენტაციაც გაიმართება. Калис портретები, რომელიც დაახლოებით ერ სტილშია შესრულებული, ერთად გამოიფინება. Უბისა და უძილობა იაკობ ნიკოლაძის სკულპტურებია, რომელიც ხელოვანის 150 წლის იუბილესთან დაკავშირებით დროებით ნიკო ფიროსმანის დარბაზში დასახლდება. მოქანდაკის ამ ნამუშევრებთან ერთად საექსპოზიციო საზოგადოებისთვის უცნობი ქანდაკებების გამოიფინება. Ამ შემთხვევაში იაკობი აჩვენებს თავის ცოდნას ნატურისტავს და ჩვენ ვერ არის გაგაცებული. განწყობას არის და ყველაფერი. კომპოზიცია წყაროსთან მოქანდაკემ 1920 წელს გააკეთა და მას შემდეგ ის ნიკოლაძის სახლ-მუზეუმში ინახებოდა. მისივე სახელობის საგამოფენო დარბაზში ხელოვანის მიერ შექმნილი ის რამდენიმე ფიგურაც იქნება წარმოდგენილი, რომელიც ძირითადად პარიზულ პერიოდს ეკუთვნის. პარიზშია შესრულებული პარიზელი ქალი სალომეა, აქვე წარმოდგენილია ლილი დევენდის ფოტო. ეს გახლდათ იაკობ ნიკოლაძის საცოლე. ცივად დაშორდნენ ერთმანეთს, მაგრამ დარჩა ძალიან კარგი ქანდაკება. პარიზში შექმნილ ნამუშევრებს შორის ყველაზე ძველის ნახვაც იქნება შესაძლებელი. მათ შორის 1900 წელს დამზადებული მოხუცი ხევსური. საკუთარი ნამუშევარი მოქანდაკემ თავდაპირველად დაიწუნა, თუმცა ის გადაგდებისგან მისმა მეგობარმა მხატვარმა ალექსანდრე მრევლიშვილმა გადაარჩინა. ცირა სკულპტურებთან ერთად გამოფენაზე უფრო დიდი ზომის ნამუშევრებიც იქნება წარმოდგენილი. ეს ნამუშევრები, რომლებიც სახლ-მუზეუმში ინახებოდა ყოველთვის და ფართო საზოგადოებისთვის მაინდამაინც არ იყო მიღწევადი და ამ შემთხვევაში ეს ნამუშევრები გამოეფინება. პერსონალურ გამოფენაზე ფოტო, დოკუმენტური და მემორიალური მასალაც იქნება, რომლებიც სხვადასხვა მუზეუმში თუ კერძო კოლექციაშია დაცული. მათ შორის ინსტრუმენტები, რომლითაც მოქანდაკე მუშაობდა და შთაბეჭდილების წიგნი, რომელიც ნიკოლაძეების სახლში მისული სტუმრების ჩანაწერებს აერთიანებს. როდესაც სტუმარი მოვიდოდა, იმ სტუმარს თავის ბოლოს სახელოსნოში ჩააწერინებდა თავის შთაბეჭდილებას და იქ არის შთაბეჭდილება. პავლო იაშვილი არის იქა. ბრანესლავ გუბერმანი იყო, მევიოლინე იყო, ის არის ჯავახიშვილის, ივანე ჯავახიშვილის შთაბეჭდილება არის. იაკობ ნიკოლაძის 150 წლის იუბილეზე მისი წიგნის პრეზენტაცია გაიმართება. გამოფენა კი დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში 28 თებერვლამდე გაგრძელდება.